6-დან 60 წლამდე საქართველოს ყველა მოქალაქე, რომელსაც აქამდე სამედიცინო დაზღვევა არ ქონია, სახელმწიფო დაზღვევით ისარგებლებს. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით კი ასეთი 2 მილიონზე მეტი მოქალაქეა. რა სიტუაციაა ეს დაზღვევა და როგორ უნდა ისარგებლონ პოლისით მოქალაქეებმა, ამას თათათ ორდინა ვაკვეთქვის. ამ ეტაპისთვის საყოველთაო და დაზღვევით მხოლოდ ის მოქალაქეები სარგებლობენ, რომლებსაც კერძო სადაზღვევო კომპანიებთან არ აქვთ დაზღვევა გაფორმებული. მე შეგახსენებთ, რომ ახალი საყოველთაო დაზღვევა გულისხმობს ამბულატორიულ მომსახურებას, ასევე გადაუდებელ ამბულატორიულ მომსახურებას და გადაუდებელ სტაციონალურ მომსახურებას. თბილისში დღეს დილიდან მოქალაქეები სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებს მართავდნენ და იმისთვის, რომ თქვენ შეძლოთ სარგებლობა ამ ახალი სადაზღვევო პროგრამით, თქვენ უნდა მიმართოთ ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებას, რომელსაც თქვენ აირჩევთ, წარადგინოთ პირადობის მოწმობა, გაიაროთ რეგისტრაცია და თქვენ ექიმთან ასევე გაივლით უფასო კონსულტაციას. ამ დრომდე გრძელდება მოქალაქეების რეგისტრაცია თბილისის სხვადასხვა დაწესებულებებში. მე და ჩემი შვილები მოვედით აქ, გავიარეთ კონსულტაციები, რომ ძალიან კმაყოფილი ვარ როგორც პედიატრების, ისე ოჯახის ექიმების და სპეციალისტების. ძალიან საჭირო იყო, ძალიან აუცილებელი იყო და კმაყოფილი ვარ, რომ აი ესე საყოველთაო დაზღვევებია, მოვედით ისარგებლებს. დარჩველოდი მართლა, ამდენი ხალხი თუ მოგვაკითხავდა დღეს, როგორც ჩანს მოლოდინი დიდი იყო და საკმაოდ დიდი იყო ნაკადიც. ნამდვილად დილიდან იყო და წერენ განცხადებას იღებენ ეს და გამსახურებით. ჯანდაცვის მინისტრმა კი საყოველთაო დაზღვევის პროგრამის დეტალებზე ხარაგაულის რაიონში ისაუბრა, სადაც მინისტრი სასწრაფო სამედიცინო დახმარების კლინიკის გახსნას დაესწრო. არ შეეხება სტუდენტებს, იმიტომ რომ მათზე ცალკე დაზღვევა ვრცელდება, არ შეეხება სოციალურად დაუცველებს, იმიტომ რომ ასევე მათზე ცალკე დაზღვევა ვრცელდება და არ შეეხება პედაგოგებს, რამე თუ ისინი მონაწილეობენ დაზღვევაში. რაც შეეხება გადაუდებელ დახმარებებს, აქაც მარტივი რთული არ არის წარმოადგენა, რომ გადაუდებელ კრიტიკულ სიტუაციებში ადამიანები ისედაც მიმართავდნენ სამედიცინო დაწესებულებებს, უბრალოდ ამაში ისინი თავის საკუთარ ჯიბის ფულს იხდიდნენ. ეხლაც იგივე სიხშირე არ უნდა გაიზარდოს ურგენტული მდგომარეობების, თუ არ მოხდა რაიმე ან გრიპის მასობრივი ეპიდემია, სხვა რაიმე გავლენის მოხდენი ფაქტორი. რა საფრთხის წინაშე დგანან კერძო სადაზღვევო კომპანიები, რა შენიშვნები და შეფასებები აქვთ უპირისპირესობის წარმომადგენლებს და უფრო დეტალურად თუ რას მოიცავს საყოველთაო დაზღვევის ახალი პროგრამა, ამას ჩვენი 9-საათიანი გამოშვებიდან შეიტყობთ. მადლობა თათა, საყოველთაო დაზღვევაზე თათა თორდინავა საუბრობდა.